კანონიერი ხელისუფლების ძალადობრივი დამხობა. წყარო ქრონიკას ექსკლუზიურად უყვება ინფორმაცია საიდუმლო საუბრის შესახებ, რომელშიც უკრაინაში მყოფი ვანო ნადირაძე და ნაციონალური მოძრაობისა და მოძრაობა საქართველოსათვის წარმომადგენელი კახაბერ კვეკვესკვირი ფიგურირებენ. წყაროს ინფორმაციით, რომლის ვინაობასაც არ ვასახელებთ, საუბრის მთავარი თემა ნაციონალური მოძრაობის დაბრუნებისათვის ნიადაგის შემზადება, საქართველოში არეულობის ორგანიზება და ხელისუფლების დამხობაა. ჩვენთან საუბრისას ამ ცნობას ორივე სავარაუდო მონაწილე უარყოფს. საინტერესო, რომ თავად ნადირაძე ცნობილია რადიკალური შეხედულებებით და განცხადებებით. გიორგი აბაზაძე კი ამბობთ. ქრონიკას წყარო ექსკლუზიურად უყვება, რომ უკრაინაში მებრძოლი ვანო ნადირაძე, რომელიც საქართველოს ხელისუფლების მიმართ კრიტიკული განცხადებებით გამოირჩევა, თანამოაზრეებთან ხელისუფლების ძალადობრივი მეთოდით შეცვლას განიხილავს. წყაროს ინფორმაციით, ერთ-ერთი კახაბერ კვეკვესკვირია, ნაციონალური მოძრაობის წევრი და მოძრაობა საქართველოსთვის წარმომადგენელი. მოწოდებული ცნობით, ნადირაძე და კვეკვესკვირი მსჯელობდნენ, რომ 2024 წლის არჩევნები ფორმალური უნდა იყოს და ნაც მოძრაობის გამარჯვება გაფორმდეს, მანამდე კი არსებული ხელისუფლება დაიმხოს. წყაროს მიერ დასახელებულებს კითხეთ, რა კავშირი აქვთ ერთმანეთთან და ადასტურეს, რომ მხოლოდ სოციალური ცნობენ. კვეკვესკირის თქმით, ყოველგვარ ძალადობრივ მეთოდს ემიჯნება. ნადირაძე კი ამბობს, რომ არ აინტერესებს, რა ხდება საქართველოში. კი, რა თქმა უნდა, ვიცნობ. Facebook-ის მეშვეობით. ძალიან მაგრად ფეხებზე მკიდია საქართველოში პოლიტიკაში რა ხდება რა. ხუთი მკვდარი ყავს გამოსაყვანი გამწარებული დაუდევნა დაურმევა გადასვლაზე. დამანებონ თავი ამ პოლიტიკასთან დაკავშირებით რა. ნადირაძეს ვიცნობ Facebook-ით ერთი და ყავს ერთხელ ნანახი ცხოვრებაში და უბრალოდ როგორც მეომარი იქ ვყოფი. ათასობით რომელიც აქ გვაქვს და ხედავთ მაგათ მოღვაწეობას, ამის რესპექტები ქონდა მარტო თორე ვანო ნადირაძესთან ისე არ ვარ, რომ რაღაც პოლიტიკურ თემები ვიხილო და მითხოს სერიოზული გადატრიალება რა, გადმოტრიალება და სხვა. კი, ეს ანუ არ ვადასტურებ არანაირ საერთოდ განხილვას ჩემს პოლიტიკურ ცხოვრებაში, ანუ არამინაირ ძალადობრივ და რაღაცნაირ თემებს. ნადირაძე დღეს ამბობს, რომ საქართველოში მიმდინარე პროცესები არ აინტერესებს, თუმცა ხშირად არის სხვადასხვა მედია საშუალების სტუმარი, სადაც მიმდინარე მოვლენებს აფასებს და ხელისუფლების კრიტიკით გამოირჩევა. 2020 წელს კი არჩევნების შედეგებით უკმაყოფილო ოპოზიციასა და მათ მხარდამჭერებს ასწავლიდა, როგორ გამოეყენებინათ ძალადობრივი მეთოდები სამართალდამცველების წინააღმდეგ. მოგიწოდებთ, რომ მოიმარაგოთ ეგრეთ წოდებული აგნიტური წელები, თესლჩამქრობები, თეთრი პარაშუტი. შტორმის შემთხვევაში, როგორც კი ამ პარაშუტს იმათი მიმართულებით გაუშვებთ, მთლიანად ეს ჩაფხუტები, რაც ახურიათ, ეს შუშები თეთრად ეღებებათ, მხედველობა ეკარგებათ და წყობრი ინგრევა. ყველაფერი კარგად მიდის, ვიცი რომ დარწმუნებული ვარ, გავიმარჯვებთ. უკრაინაში ომის დაწყებიდან მალევე კი პარლამენტის იურიდიულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარეს შეურაცხყოფელი სიტყვებით მიმართა და დაემუქრა. საქართველოს ხელისუფლების მისამართით მუქარის შემცველი კიდევ ერთი განცხადება რამდენიმე საათის წინ გიგა მაქარაშვილმა გააკეთა. ხელისუფლების ქმედებებით გაღიზიანებულმა მოძრაობა სისხლიეს აქტივისტმა, რომელიც ახლა უკრაინაშია, მთავრობას შემოუთვალა. ისე ნუ იზამთ, ბიჭებმა რუსების ხოცვას თავი დაანებონ და თქვენს მოსანახულებლად დაბრუნდნენ სამშობლოში. ხელისუფლების შეცვლის იდეით უკრაინაში ქართული რეგიონის ხელმძღვანელიც გამოდიოდა. მამუკა მამულაშვილი მიიჩნევს, რომ საქართველო არსებული პოლიტიკის პირობებში ნატოში ვერ გაწევრიანდება და ცვლილებებია საჭირო. იცით, მე უფრო რეალისტურად ვფიქრობ და მივიჩნევ, რომ ახლო მომავალში საქართველო ნატოში გაწევრიანებას ვერ შეძლებს თავისი პრორუსული პოლიტიკისა და პრორუსული მიმართულების გამო. რა თქმა უნდა, ეს საქართველოსთვის, ქართული საზოგადოებისთვის ძალიან ბევრ ამას შეცვლიდა, მაგრამ დღეს ამ გზაზე არ მივდივართ. დღეს ქართველების დიდი ნაწილი ოლიგარქის ტყვეობაში იმყოფება. ის манипуляციას ახდენს პრაქტიკულად მთელ ქვეყანაზე, ისე როგორც თავად სურს. ქართველები ქუჩაშიც გამოვიდნენ, მაგრამ საქმე იმაშია, რომ ხელისუფლება პოლიციას იყენებს, ბევრი მათგანი უკვე ციხეში ზის. დღეს საქართველოში პოლიტპატიმრების უპრეცედენტო რაოდენობაა. ასე რომ ჩვენთან ჩვეულებრივი დიქტატორული რეპრესიებია. საბოლოო ჯამში რუსი ოლიგარქი აკეთებს იმას, რისი გაკეთებაც უბრძანეს. გარკვეული ჯგუფების მიერ ხელისუფლების დამხობის იდეა ახალი არ არის ლევან ნიკოლაიშვილისთვის, თუმცა ამ სურვილების რეალურად განხორციელების პერსპექტივას ვერ ხედავს. ამასთანავე ექსპერტი მიიჩნევს, რომ შესაბამის უწყებებს სათანადო საპასუხო რეაგირება უნდა ჰქონდეთ. აქ შვიდობა როა, არაცხოთ ეს უკვე რამოდენიმეჯერ დაადასტურეს, ხო? სხვადასხვა ასე ვთქვათ, მოთამაშეებმა, როგორც პარტნიორებმა, ასევე ქართველები არიან თუ უცხოელები, უკვე ნელა გვიდასტურებენ ამას, რომ შვიდობა ამ ქვეყანაში არაცხოთ. შესაბამისი რეაგირება, შესაბამისმა უწყებებმა უნდა განახორციელონ და ყველა მიხვდება იმას, რომ ვისთან აქვს საქმე და აი ესეთ ქმედებები ესე უბრალოდ რო არ ჩაივლის. ვინაიდან ისინი ებძვიან სახელმწიფოს და ებძვიან ამ ქვეყნის შვიდობას, სტაბილურობას და ჩვენ ხალხს.
დესტრუქცია და გადატრიალება რადიკალურ ძალებს საქართველოში არ გამოუვათ. ასეთია საპარლამენტო უმრავლესობის პოზიცია. კანონმდებლობის თქმით, საბოლოო გადაწყვეტილებას იღებს ხალხი, რომელთაც მშვიდობა სურს. აგენტურა ამ ქვეყანაში მიზანს ვერ აღწევს. ამ ქვეყანაში მიზანს აღწევს საზოგადოება და ხელისუფლება, რომელიც არის რეალურად პროდასავლური, რომელიც არის დასავლეთის მეგობარი, რომელიც იღწევს იმისათვის, რომ გახდეს ევროპული ოჯახის უფასოვანი წევრი და რომელი ქვეყნის აგენტიც არ უნდა იყოს სხვა დანარჩენი. ისინი ვერ მიაღწევენ მიზანს. ეხა გამოიყვანეს ისეთი პირები, ვის მიმართაც ფოთაშორის სერიოზული კითხვის ნიშნები თავის დროზე უკრაინის დაზვერვის სამსახურებსაც ჰქონდათ. ნებისმიერი ნარატივი, რაც იქნება ამ ქვეყნის არეულობისკენ, საომარ მოქმედებებში ჩართულობისკენ თუ ქაოსისკენ გამიზნული, ფასრულდება ძალიან დიდი მარცხით იმ ადამიანებისა, ვინც ამ ყველაფრის უკან დგანან და ეს ჩვენს ქვეყანაში არის რადიკალური ოპოზიცია, ხოლო ჩვენი ქვეყნის გარეთ ის ადამიანები, ვინც მათ აქეზებენ. იმეს გაუკვირდება, რომ უკრაინაში მებრძოლები გამოიყენონ აქ დესტაბილიზაციის შესაქმნელად. ამაზეც გვაქვს საუბარი ჩვენ, რომ ამაზეც ძალიან დიდი სიფრთხილე გვჭირდება და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, სხვა ყველაფერი არის სპეკულაცია. ჩვენ ღიზლათა ვართ, ხელისუფლება ღიზლათ არის. ის, რომ მთელი მსოფლიო მშვიდობისკენ მოუწოდებს ნებისმიერ ხელისუფალს და მშვიდობა უნდა იყოს ყველა ქალაქში, ამას რა თუნდა კითხვა სამწუხაროდ როგორ ჩანს არიან ისეთებიც, რომლებსაც ადარდებთ არა თავის სამშობლო და არც უკრაინა, არამედ თავიანთი ბელადი, თავიანთი ომის პარტია. აქაურმა ერთ-ერთმა რადიკალმა პირდაპირ თქვა, პირდაპირ დაემუქრა ხელისუფლებას, რომ ეხლა უკრაინაში მებრძოლ ბიჭებს არ ცალია თქვენი სიძულვილით, სიძულვილისთვის, თორემ თქვენ მოგხედავდნენ. ნუ რავი ნუ შეეცდება იმას, რომ ქართული საზოგადოების უმრავლესობის გადაწყვეტილება, რომ ქვეყანაში შენარჩუნდეს მშვიდობა და რა თქმა უნდა ჩვენ საერთაშორისო პლატფორმაზე მხარს უჭერთ უკრაინას, ამას ნუ რავი ნუ შეეცდება, რომ შეცვალოს. მიუხედავად არაერთი განცხადებისა, ხელისუფლების წევრები ამბობენ, რომ ქვეყანაში არ იქნება დესტაბილიზაცია და არჩევნები 2024 წელს ჩატარდება.